აზიის მომეწონა რომელს ბევრი საინტერესო თემები თვითონ ფესტივალებისა და თვეების შესახებ. ძალიან კარგი. იგი გამოიწონეთ. და გამოიწონეთ. აბა რომ რა მოიწონათ მაინც. ძალიან ძველა მე მაგალითად ძალიან ძალიან ძველავით იმიტომ რომ ინგლისურიმაში პირველი I'm sorry for it. Now, what do you say, you please, Katino? First of all, I would like to ask my... Yes, but you are... School of Politics. Yes. On half of us, I'll tell you, it will be in English for you, not for your parents. It was a great job. You have done it very well together with the teacher, with your excellent teacher. Talian, კარგი საქმე გააკეთეთ და გააკეთეთ ეს თქვენს მასწავლებელთან, რომელიც არის არაჩვეულებრივი, ეს თქვენ გეტყობოდათ, ყველა ბავშვს ეტყობოდა, მე ნანას კლასში პირველად ვარ და მართლა არაჩვეულებრივი კლასი ყოფილა. ძალიან კარგად მეტყველებს თითოეული მოსწავლე, მაგრამ ცოტა გული დამწყარო, ცოტა დაუბერებულა ჩემი სტუდენტის მას ბავშვიც კი ნახე რა ყოფილი სტუდენტის. ბავშვებო, გააგრძელე ლენის სწავლა. აი, მარინა მასწავლებელთან ერთად, ეს ძალიან დიდი მოტივაცია თქვენი მომავალი საქმიანობისთვის. ძალიან დიდი პლუსია ენის ცოდნა. და მშობლებს მინდა უთხრა, რომ აი, თქვენ ძალიან დიდი ნაყერმა, თქვენ დახმარების გარეშე მარინა მასწავლებელი ამას ვერ გააკეთებდა. ყველას ეთქმოდა თქვენი დიდი მხარდაჭერა და ასე თუ გააგრძელებთ, არაჩვეულებრივი მასწავლებელი ყავთ და ჩაატარებთ არაჩვეულებრივ გაკვეთილებს. ფალარის ბავშთა დაცვის დღე და მე მინდა თითოეულ ბავშვს უსურო გულები, ბედნიერება, სიხარული, კარმატებები ქონოდეთ უგრუბლოცა და ბედნიერი ცხოვრება. მე გთხოვ თქვენს კლასს რომ ხალ დამეხმაროთ. აუცილებლად. აი მერისაც და ამბობთ შემდეგ დავჭერ და მე რაღაცას შეგვეთ. კარგად ჩანდებოდეთ, კარგად. დიდი მადლობა.